დღევანდელი სხდომის თემა ასევე როგორც დასაწყისში ვთქვით არის 2003-2012 წლებში სასჯელ აღსრულების სისტემაში შექმნილი ვითარება და საკუთრების უფლების დარღვევის ფაქტები. მომდევნო პირი, რომელიც მოწვეული ახსნა განმარტებისთვის გახლავთ მოქალაქე მარიამ რატიანი, რომელიც თუ არის მობრძანებული, ვთხოვთ რომ შემოგბრძანდეს დარბაზში. ჩვენ გვაქვს ინფორმაცია მისი და მისი ოჯახის წევრების საკუთრების უფლების დარღვევის ფაქტებზე და ასევე იმ ძიმე ვითარებაზე, რაც მის ოჯახს და მრავალშვილიან ოჯახს თავს დაატყდა იმ წლებში. ქალბატონო მარიამ, მოგესალმებით, მადლობას მოგახსენებთ მობრძანებისთვის. თქვენ ბრძანდებით ჩვენი კომისიის წინაშე, რომლის წინაშე ახსნა განმარტების ჩამორთმევის შემთხვევაში არსებობს გარკვეული სპეციალური ნორმები, ჩვენი კანონით გათვალისწინებული, მათ შორის არის ის, რომ ჩვენთან მოწვეული პირის მიერ განზრახ ცრუ ახსნა განმარტების მოცემა, ან კიდევ კითხვაზე პასუხისთვის თავის არიდება, ან კითხვაზე პასუხზე უარის თქმის შემთხვევა, ასეთ დროს არის სისხლის სამართლის პასუხისმგებლობა გათვალისწინებული. ეს უნდა ამის შესახებ მე თქვენ ვალდებული ვარ გაგაფრთხილოთ და რომ ეს ასეც გაკეთდა, ამის დასტურად გთხოვთ თქვენს წინ მდებარე დოკუმენტს საჯაროდ მოაწეროთ ხელი. ქალბატონ მარიამს მე კომისიის სახელით მინდა ვთხოვო, რომ 15 წუთის განმავლობაში თავისუფალი თხრობის რეჟიმში წარმოგვიდგინოთ თქვენის თავი მოკლედ და მოგვახსენოთ იმ უფლებრივი მდგომარეობის შესახებ, რომელშიც თქვენ აღმოჩნდით 2003-2012 წლებში. შემდეგ უკვე გადავიდეთ კითხვა-პასუხის რეჟიმზე. უნდა ჩართოთ მიკროფონი, წინააღმდეგ შემთხვევაში თქვენი ხმა არ ისმის. დიახ, გასაგებია ყველაფერი. პირველ რიგში მე მინდა მადლობა მოუხადო ამ კომისიას იმისთვის, რომ მე ვარ დღეს აქ, ვარ მე აქ და ბოდიში მოვიხადო იმისთვის, რომ ცოტა ემოციები შეიძლება წამომივიდეს და წინასწარ ვიხდი ამისთვის ბოდიში, რადგან მე ვარ აქ დღეს, რომ დავიცვა ისევ ჩემი ოჯახის ღირსება. მართალია ზოგიერთი ადამიანი ამ ყველაფერს, რაც მაშინ ხდებოდა, ცირკს უწოდებს, მაგრამ ალბათ მათი გადმოსახედიდან ესე იყო, რადგანაც ჩვენ ვიყავით ჯამბაზები, რომლებსაც ათამაშებდნენ ამ ცირკის არენაზე და ჩვენთვის ეს იყო აბსოლუტურად სრული თავიდან ბოლომდე ჯოჯოხეთი და მე დღესაც ეს ოჯახები გავდივარ ჯოჯოხეთს, იმიტომ რომ დღეს ჩემთვის, ჩემი ოჯახისთვის, ჩემი შვილებისთვის ამ ყველაფრის დეტალებში გახსენება ნამდვილად ზუსტად იგივე ემოციები წამოვიდა და ამისთვის ბოდიში მოგიხდით. დავიწყებ ცოტა ადრინდელიდან, მოკლედ 90-იან წლებში ჩემმა მეუღლემ კახა გურგენიძემ და მისმა მეგობარმა დათო გოგოშუმა, რომლებიც იყვნენ კურსელები, შექმნეს ოჯახები, გაგვიჩნდა შვილები, იმ წლებიდან მოყოლებული ცდილობდნენ, არც ერთი არ ყოფილა შეძლებული ოჯახიდან, ცდილობდნენ, რომ რაღაცა ფეხ ნაბიჯ აყოლოდნენ ამ ცხოვრებას, ეშრომათ, ემუშავათ. მე არ გავაგრძელებ იმ წლების ლაპარაკს, რადგან დრო არ აგვაქვს ამდენი და ბოლოს მიაღწიეს იმას, რომ გახდნენ საკმაოდ წარმატებული ბიზნესმენები. მათმა წამოიწყეს თბილისში და საქართველოში პირველი სუპერმარკეტების ქსელი იბისის ქსელის გაკეთება დაიწყეს 99 წელს. ჰქონდათ პატარა გამოცდილება, იქ იყო მანამდე სუპერმარკეტი ბიგ ბენი, ბადენ-ბადენი, სადაც ჩემი მეუღლე იყო დირექტორი, იტალიაში გაიარა რაღაცა, ისწავლა იქ ამ ყველაფერზე და ბოლოს გადაწყვიტეს, რომ რატომ არა გავაკეთოთ ჩვენი მაღაზიები. რაღაცა დროის მანძილზე თავიდან დაიწყეს ერთი მაღაზია, თავიდან 15 მაღაზიაზე შექმნეს ეს ქსელი. უკვე საკმაოდ ნორმალური ურთიერთობა ჰქონდათ ბანკთანაც, ძირითადად TBC ბანკთან თანამშრომლობდნენ, საკმაოდ კარგი ურთიერთობა ჰქონდათ ხელისუფლებასთანაც.
მიდიოდა ეს თანამშრომლობა, როგორც წესი და რიგია და იყვნენ საკმაოდ წარმატებულები. 2007-6 წელს, გადაწყვიტეს, რომ რაღაცა კაპიტალი შეექმნათ. კახა გურგენიძეს ჩვენ ყავდა 4 შვილი, დათო გოგოშვილს ყავდა 3 შვილი და მეოთხეზე ქონდა მეურვეობა თავის დიშვილზე, რომელსაც მშობლები გარდაეცვალა და აბსოლუტურად არ ასხოვებდა თავის შვილისგან და ვიტყვი, რომ ორივეს ერთად ყავდა 8 შვილი. გადაწყვიტეს, რომ რაღაც კაპიტალი შეექმნათ, TBC ბანკს შეუთანხმდნენ და შეიძინეს $600,000 ავლაბარში, ქეთევან-წამებულის ქუჩაზე, ფართი, სადაც გააკეთებდნენ თავიანთ სუპერმარკეტს, ერთ-ერთ სუპერმარკეტს. შემდეგ, რა თქმა უნდა, TBC ბანკმა მისცა სესხი, იმიტომ რომ იყვნენ კაი გადამხდელები, რა თქმა უნდა, ეს ქონება შეაფასა TBC ბანკმა. და თავისი შეფასებული ქონებით, როგორც წესი და რიგია, იპოტეკით დაიტვირთა ეს ყველაფერი და ეს ქონება შევიძინეთ. შემდეგ შევიძინეთ მცხეთის ქუჩაზე მეორე სუპერმარკეტი, სადაც უკვე იყო არსებული ჩვენი მაღაზია, მაგრამ ქირით ქონდა აღებული, სადაც უკვე შევიძინეთ მეორე სუპერმარკეტი, ისიც TBC-ის დახმარებით, იქაც TBC ბანკმა შეაფასა ეს ქონება $500,000-ით. გაკეთდა ხელშეკრულება, იპოტეკით დაიტვირთა და გავაგრძელეთ მუშაობა. რა თქმა უნდა, ვიყავით კარგი გადამხდელები, ვიყავით ვამბობ, იმიტომ რომ მეც მათთან ვიყავით თანადამფუძნებელი ამ სუპერმარკეტის და ეს იყო ოჯახური ბიზნესი, დავით გოგოშვილის მეუღლეც იქ მუშაობდა და ესე რაღაცა მთელი ოჯახი ვიყავით ამაში ჩართული. უკვე შემდეგ წლებში მე მინდა ისიც ვთქვა, რომ იმდენად ნორმალური ურთიერთობა იყო ყველასთან, რომ ომის შემდეგაც დავტვირთეთ დიდი სატვირთო მანქანა, ამას გაუსმევხას და არა უბრალოდ პატარა მანქანა, ძალიან გვერდში დაუდექით ტოლვილ დევნილებს, ყველანაირად ვეხმარებოდით. შემდეგ უკვე წამოვიდა ის, რაც წამოვიდა, რომ დაიწყო ბიზნესის შევიწროვება, ბევრი ჩვენს ირგვლივ ახლობელი მეგობარი ავიწროებდნენ ამ ბიზნესში და რა თქმა უნდა ჩვენც გაგვიჩნდა ამ ყველაფრის მიმართ პროტესტი. გაგვიჩნდა პროტესტი და შევუერთდით ერთ დღესაც საპროტესტო აქციას და ამ ადამიანებს, რომლებიც ეს არის უკვე მაისის თვე 2009 წლის და ეს ადამიანები, რომლებიც ათენებდნენ, აღამებდნენ აქციებზე და ასე შემდეგ, მიუტანეთ მათ საჭმელი და მიუტანეთ მათ პირველადი მოხმარების ნივთები, იქ იყო კბილის ჯაგრისი თუ პლედი მოსახვევი თუ ასე შემდეგ. იმ დღეს ზუსტად ეს რომ მივიტანეთ, ბატონი გოგა ხაინდრავა სცენაზე გამოვიდა და თქვა ამ აქციაზე, რომ აი ჩვენი ბიჭები, კომპანია IBC-ის წარმომადგენლები ჩვენ გვერდში არიან და ეს გვეხმარებიან ჩვენ. მეორე დღიდან დაიწყო ჩვენი ჯოჯოხეთი, ჩვენ ოჯახებზე ზეწოლა, დილის საათებში, ერთ-ერთ ჩვენ საკუთრება მაღაზიაში, ავლაბრის, ქეთევან-წამებულის მისამართზე დილის საათებში შედის შევარდნით ფინანსური პოლიციის სპეცრაზმი ავტომატებით, ნიღბებით, შედიან დირექტორს უკეთებენ ხელბორკილებს, გამყიდველი კონსულტანტი გოგოებს აწვენენ იატაკზე, ზოგს კედელზე აყუდებენ, გვილუქავენ ესე მაღაზიას და გვიბარებენ, რა თქმა უნდა, გვიბარებენ და გვეუბნებიან, რომ თქვენ საგადას რაღაც გადახდებს მალავთ და არა გაქვთ ყველაფერი წესრიგში. რა თქმა უნდა, ჩემ მეუღლემაც და დათო გოგოშვილმაც უთხრეს, რომ დაიწყოს საქმე, აწარმოეთ, რა გვაქვს, როგორ გვაქვს, იმიტომ რომ ყველაფერი კარგად გვაქვს, ყველაფერი წესრიგში გვაქვს, ბიუჯეტში შეგვაქვს, პირწმინდად თანხა როგორც არის, რანაირადაც არის. მეორე დღეს ბატონი დავით საგანელიძე გამოდის აქციაზე და ამბობს, რომ უკვე დაიწყო ზეწოლა აი ამ ბიჭების, ვინც გუშინ ჩვენ საჭმელი მოგვაწოდა და ჩვენ გვერდით იდგა. ამის შემდეგ ორ დღეში ფინანსური პოლიცია შედის უკვე მეორე ჩვენ ფარდში, რომელიც შეძენილი გვაქვს მცხეთის ქუჩაზე და უკვე იქაც მიდის დათვლა ამ ყველაფრის. აი აბსოლუტურად აბსურდული ბრალდებით, აბსოლუტურად
იმდენად გაურკვეველი ბრალდებით, რომ როდესაც სასამართლოები იყო, ერთ-ერთი კონსულტანტი იყო მოწმედ დაბარებული და ამ გოგონამ ვეღარ გაუძლო ზეწოლას და ისიც კი თქვა შუა სასამართლოზე შეუტრიალდა პროკურორს და უთხრა, რომ კი მაგრამო რაც მითხარით, ყველაფერი ვთქვიო და აღარ ვიცი მეტი რა უნდა ვთქვაო. აი ძალიან აბსურდული ბრალდება იყო ეს ყველაფერი. ამ ჩვენ მაღაზიების ქსელში დასაქმებული ყავდა 400-მდე ადამიანი. სულ იყო 15 მაღაზია. დასაქმებული იყო 400-მდე ადამიანი იყვნენ დასაქმებული და ეხლა დაგვიბარეს და გვითხრეს, რომ 700,000 ლარი არის ეს ჯარიმები ამ ორ მაღაზიაში, რაც შეგროვდა და ეს თანხა იყო გადასახადი. რა თქმა უნდა, გაუწია ჩემმა მეუღლემაც და დათო გოგოშვილმაც წინააღმდეგობა, იმიტომ რომ ეს იყო აბსურდული და ეს თანხას არ ეთანხმებოდნენ, რომ ეს თანხა იყო გადასახადი და უკვე ცხადი იყო, რატომაც მოხდა ეს ყველაფერი და რა ზეწოლაც იყო ამ ყველაფერზე და შეეწინააღმდეგა. შემდეგ უკვე რომ მივხვდით, რომ ჩვენ ქონებას საფრთხე ემუქრებოდა, დათო გოგოშვილი და კახაც მივიდნენ TBC ბანკში და სთხოვეს, რომ ყადაღა დაედოთ ამ ქონებაზე, რომ სახელმწიფოს არ წაეღო ეს ქონება. ყადაღა დაადო TBC ბანკმა იმ დროს და ეხლა ეს ბიჭები უკვე მობილიზებულები არიან, რომ რაღაცა კი ეჭიდავებიან, რომ არ არის ეს გადასახადი ჩვენი თანხა, არ აბსურდულია ეს ყველაფერი, მაგრამ იმასაც ხვდებიან, რა თქმა უნდა, რომ ეს თანხა უნდა გადაიხადონ თუ არა ძალიან ცუდად იქნება საქმე. ამ ყველაფრის შემდეგ მოკლედ ცოტა რომ გაუჭინაურდათ, იმიტომ რომ ფიზიკურად არ იყო იმის საშუალება, რომ ბიზნესში მოგეხსენებათ, რომ ეს ფული არის სუტრიალებს და სუბრუნვაშია, ფიზიკურად არ იყო საშუალება ამ თანხის გადახდის და იჭერენ დათო გოგოშვილს, აკავებენ, იჭერენ მიყავთ გლდანის ციხეში. და ისე რომ ჩვენ არც გაუფრთხილები ვართ არავის, ხვდებით ესეთი ფაქტის წინაშე. TBC ხსნის ყადაღას ჩვენ ქონებას აძლევს სახელმწიფოს გააქვს ეს ქონება აუქციონზე, ყიდის არარეალურ თანხას, ანუ თვითონ TBC-სგან შეფასებული იყო ეს ორივე ქონება $1,100,000 ერთ მაღაზიას $500,000 რომელშიდაც TBC-მ შეაფასა, იმ მაღაზიას ყიდის სახელმწიფო აუქციონზე $150,000 და ყიდულობს თვითონ TBC. მეორე მაღაზიაც აბსურდულ თანხაზე $600,000 ქონება იყიდება $200,000-ად. ეს ჩვენ არაფერი არ ვიცოდით და გვიბარებენ და გვეუბნებიან, რომ ეს $350,000 არის თქვენი ქონებიდან გამოკლებული ამ მაღაზიების თანხით, უკვე ეს მაღაზიები რა თქმა უნდა არ არის თქვენი, გაიყიდა აუქციონზე და დანარჩენი თანხა არის შესავსები. ამ თანხის მოძიება საკმაოდ გაგვიჭირდა ამ თანხის მოძიება, მაგრამ სხვა გზა არ იყო. ჩვენი ქონება თუ რამე ქონდა, სახლი, აგარაკი, იგივე დათო გოგოშვილის კახეთში ქონდა სახლი, თბილისში ქონდა სახლი, ეს ყველაფერი მევახშეებთან დავაგირავეთ, ესე ვთქვათ, რომ ეს თანხა შეგვეგროვებინა და როგორმე გადაგვეხადა და ეს დათო გოგოშვილი გამოგვიყვანა. მიუხედავად იმისა, რომ დათო ამბობდა, რომ მე ვიჯდები, ეს ნახევარი თანხა რაც არის, ქონება რაც წაიღეს, წაიღონ, დანარჩენზე ვიჯდები და აღარა გვაქვს, ფიზიკურად აღარ არის იმის თანხა, რომ გადავიხადოთ, არ არის პრობლემა, ვიჯდები და მოვიხდი სასჯელს. ამ პერიოდში დილის 5-ის ნახევარზე კარებზე არის ზარი და იჭერენ მამაჩემს, ანუ კახა გურგენიძის სიმამრს. იჭერენ, რომელიც აბსოლუტურად ამ ბიზნესში არანაირ შუაში არ იყო, რაღაცა თითიდან გამოწოვილი აბსურდული ბრალდებით. იჭერენ მამას, რა თქმა უნდა, გვიხდით მიზერულ თანხას, უშვებენ მამას მეორე დღესვე და გვაფრთხილებენ, რომ ის თანხა, რომელიც არის შესავსები, რომ დათო გოგოშვილი გამოვიდეს, დააჩქარეთ და დროულად გადაიხადეთ. მოკლედ ვიხდით, დავაგირავეთ მევახშეებთან ეს ჩვენი ბინები, სადაც ვცხოვრობთ, ვიხდით იმ თანხას და დათო გოგოშვილი გამოდის
ციხიდან 8 წელი, 9 წელი, 9 თვე მოუწია ციხეში ყოფნა, 10 წელს აძლევენ პირობით სასჯელს. დაიწყეს ბიჭებმა ისევ რაღაცა ეს დარჩა 13 მაღაზია, ამ მაღაზიებზე არის ვალდებულებები. გარდა ამისა, ჩვენ ეს ქონებები რო ვიყიდეთ, 4 წელიწად ნახევარი ვიხდიდით თვეში $50,000, რომ ეს ქონებაზე უკვე წელიწად ნახევარი იყო დარჩენილი, რომ უკვე ჩვენი იქნებოდა ეს ქონება. რა თქმა უნდა, ეს გადახდილი თანხებიც არავინ არაფერში არ ჩაგვითვალა და წყალში გადაყრილი აღმოჩნდა და ის თანხები ტიბისი არა წაიღო, არც სახელმწიფოს არ ჩაუთვლია, არაფერში არავის არ ჩაუცვლია, ის იყო ტიბისის და ჩვენთვის წყალში გადაყრილი თანხა იყო, იმიტომ რომ ის ქონებაც, რა თქმა უნდა, დავკარგეთ, რაშიდაც ვიხდიდით ამ თანხებს. გამოდის დათო გოგოშვილი და ბიჭებმა გადაწყვიტეს, რომ ამხელა ვალდებულება აქვთ ბიზნესის, რაღაცა ოჯახები ყავს, წარმოუდგენელიც იყო, რომ ეს ეხა რა ვიცი, ხო არ დაჯდებოდნენ უსამსახურო და ეს 13 მაღაზია ვალდებულება ხალხი მუშაობს, ეს გაიგრძელებინათ, ისე ფეხზე დამდგარიყვნენ თავიდან, ისე გავძლიერებულიყავით, ჩვენც მეუღლეებიც გვერდში დაუდექით, ჩვენი მშობლებიც, რომ აქ ვართ, ესე ვართ, აბა ნუ არაუშავს, დავზარალდით, მაგრამ ნუ პირველი არც ჩვენ ვართ, ბევრი ადამიანი დაზარალდა და ისე უნდა დავიწყოთ თავიდან ყველაფერი. გავხსენით 2 პატარა მაღაზია, ვიქირავეთ ფართი, ძალიან გვერდში დაგვიდგნენ სხვათა შორის სადრიბუსტრიციო კომპანიებიც საქონლის მიღების მხრივ. გავხსენით 2 მაღაზია და მესამე მაღაზიაც ხსნიდით და შემოგვითვალეს ესეთი მესიჯი, რომ ესენი თურმე ისევ ფეხზე დგებიან. ამ ყველაფრის მერე რამოდენიმე დღეში ჩემ მეუღლეს კახა გურგენიძეს, რომელიც თავის ოფისში იჯდა თავის ოთახში, შედის პოლიცია და მაგიდაზე ნარკოტიკის დადების შემდეგ ეუბნება, რომ ამ ნარკოტიკის გამო იჭერენ ჩემ მეუღლეს. მე ვარ მეხუთე შვილზე 4 თვის ორსული, მიბარებენ პოლიციაში საბურთალოზე, წინ მიზის პოლიციის ერთი თანამშრომელი, გვერდით მეორე თანამშრომელი, უკან ზის ადვოკატი და მეუბნევიან, რომ რა ქონება დაგრჩათ, რამდენი შეგიძლიათ, რომ თანხა მოიტანოთ. ჩემი პასუხი არის, რომ აღარ გვაქვს ჩვენ ქონება, გვაქვს სახლი, რომელიც ისიც მევახშეებთან არის ჩადებული, არანაირი საშუალება არ გვაქვს, არანაირი ქონება არ გვაქვს. და ჩემ მეუღლე მანამდე ადვოკატს უთხრა, რომ მაკოს რო დაიბარებენ, იცოდეს, რომ მე ვიჩდები, მოვიხდი სასჯელს და არაბნაირად არავითარ შემთხვევაში არ გაყიდოს საცხოვრებელი სახლი. და მეც მისგანაც ეს დავალება მიღებული მქონდა და რომც გამეყიდა მეხუთე შვილს ველოდებოდი, უბრალოდ ვერც ვფიქრობდი, სად უნდა წავსულიყავი საცხოვრებლად. და ხდება ესეთი ფაქტი, ეს წინ ვის ოთახშიდაც ვიჯექი, აღებს უჯრას და მიდებს წინ ჩემი შვილების ტყუპების გიორგი და ზუკა გურგენიძეების ფოტოებს, რომლებიც იყვნენ მაშინ 19 წლის და მეუბნევიან, რომ აი ეს გიორგი და ზუკა გურგენიძეები ხომ თქვენი შვილები არიან. ნუ იქ სიმართლე გითხრათ, გავფუჭდი აბსოლუტურად. გამოვედი მდგომარეობიდან და პირველი სიტყვა რაც იყო, უთხარი, რომ ყველაფერს გავყიდი, რაც გამაჩნია. იქ გაიჟღერა ესეთმა რამ, რომ ეს პოლიციელი მეუბნეოდა, რომ თქვენ ალბათ იცით ხომ, რომ თქვენი მეუღლე და დათო გოგოშვილი ჩვენ ხმალ ამოღებულები გვებრძვიან და გვებრძოდნენ. მე პასუხი გავეცი ამაზე, კი ბატონო, შეიძლება რაღაც პროტესტი გამოხატეს, მაგრამ ამისთვის დაისაჯნენ, დათოც დაჭერილი იყო, თანხაც გადავიხადეთ და ასე შემდეგ. წამოვედი იქიდან უკვე იმ აზრით, რომ სადაც ცხოვრობდი ამ წყნეთში ცხოვრობდით მაშინ, ისიც უნდა გამეყიდა სასწრაფო და რო გამოვდიოდი, ესე დამიძახეს, რომ იცით რა, თქვენი მანქანის გასაღებით რომ დაგვიტოვოთო და
მეოთხარი მანქანა არ უნდა წავიყვანე, მანქანით ვარ მოსული და არც დავიბენი, არც ველოდებოდი რა და არა, მანქანაც ჩვენთან დარჩებაო. გამომიშვეს, უნდა ვთქვა უკაცრავად ისიც, რომ თუ გაიყიდება, ხვალე გავყიდი თქო მე ესე ვთქვი ყველაფერს, ანუ ამ სახლს თქო და კი აუცილებლად გაიყიდებაო შემპირდნენ და მესამე დღეს ნამდვილად მოვიდა კლიენტი და იყიდა წყნეთის სახლი. საიდანაც რაღაცა რაც იყო მევახშის ვალი ის დაიფარა და ნახევარი თანხა მათგან მოცემულ ანგარიშზე გადაირიცხა მთლიანად. ჩემ მეუღლე გამოუშვეს, მიუხედავად იმისა, რომ იძახდა, რომ მე არ გამოვალ და ბოლო წუთამდე მებრძოდა და ის აღარ დაუმატე მას, რომ მე დამემუქრდნენ ჩემი შვილების დაჭერით და კიდე ამის სანერვიულო და მის დაუკითხავად გავაკეთეს ყველაფერი, რაც იყო გასაკეთებელი. მე ვიყავი მაშინ 34 წლის, ორსულად, რაღაცა ამდენი ამბის გადატარების მერე ძალიან შეშინებული და დამფრთხალი, ესე ვთქვათ. გამოვიდა ჩემი მეუღლე, მისცეს პირობითი 4 წელი, მაგრამ ის რომ გამოვიდა ციხიდან იმ დღესვე ოჯახის წევრობა შევაწყეთ, რომ ის ფსიქიურად აღარ იყო ჯანმრთელი. მას არ შეეძლო ღამე დაძინება, არ შეეძლო იმიტომ, რომ სულ ეჩვენებოდა, რომ კარებზე აბრახუნებდნენ. მას არ შეეძლო ქუჩაში სიარული, იმიტომ რომ სულ ქონდა შიში, რომ უკან მოსდევდნენ. ეს ჩემთვისაც თავიდან დაუჯერებელი იყო და ვფიქრობდი, რომ ეს რაღაცა ამ სტრესებისგან იყო. შემდეგ წავედით ექიმთან, ვერ ვიტყვი, რომ ნაკვალევი ქონდა, რამე ნაცემი იყო, მაგას ნამდვილად ვერ ვატყობდი, მაგრამ ფაქტი იყო, რომ ორივე ყურის ბარაბანი მას ქონდა გახეთქილი. და აბსოლუტურად უუნარო ფსიქიურად შეშლილი ადამიანი დაბრუნდა. ეს ყველაფერი ავიღეთ ჩემ თავზე, მე და დათო გოგოშვილმა ვეცადეთ, რომ რაღაცნაირად გამოგვეყვანა ის მდგომარეობიდან, რომ ელემენტარული საჭმლის პრობლემა იყო უკვე, მაგრამ მაღაზიების განვითარების შანსი აღარ იყო, იმიტომ რომ ფული არანაირი არ ქონდა და თვითონ კომპანიები, რომლებიც გვამარაგებდნენ, უკვე მათაც შიში ქონდათ, რომ ესენი რაღაცა სახელმწიფო ებრძვის ამად და ჩვენც არ მოვყვეთ რაღაც ამ ბავში. რაც შეეხება დავალიანებას, 1,5 მილიონი დაგვიბარეს და გვეუბნება 1,100,000 ტიპის დავალიანება, დღემდე ამის გამო გაშავებულები ვართ ბანკში. მე პირადად მოვხსენი ეს ბანკის გაშავებული შავსიაში რო ყოფილიყავი, დათო გოგოშვილიც და კახა გურგენიძეცაც აქვთ ეგ გაშავება. სამსახურის დაწყებას რაც შეეხებოდა, ვერსად ვერ ვიწყებდით, იმიტომ რომ ყველაფერი ქონდა დაყადაღებული. ფიზიკურად ხელფასი ვერ ჩაგვერიცხებოდა ბარათზე. და ის ჯოჯოხეთი რაც გამოვიარეთ და დღემდე ჩემი შვილები დღემდე არიან ძალიან დიდი მოყოლებული სტრესის ქვეშ, იმიტომ რომ ეს ყველაფერი იყო ჯაჭვივით გადაბმული. იქ შევწყვიტეთ სწავლა ბავშვების, იმიტომ რომ ვეღარ ვიხდიდით ფულს. იქ მოვიდა ის დრო, რომ მევახშეს ვეღარ გადაუხადეთ ჩემი მშობლების ბინის თანხა, რომ ეს ბინა გამოგვესყიდა. იქ ვერ გადაიხადა დათო გოგოშვილმა თავის მამა პაპისეული სახლის კახეთში თანხა, რომ ის გამოესყიდა და ერთ მშვენიერ დღესაც ჩვენო მევახშემ გაგვიყიდა სახლი აუქციონზე ისიც და დავრჩით ქუჩაში ჩემი დედა, მამა, კახა, რომელიც აბსოლუტურად არაადეკვატურია და ვერც ხვდება რაშია საქმე დღესაც და სად არის რეალურად. და მეგობრების დახმარებით გავიარეთ ისე, რომ რაღაცა პერიოდი ვიქირავეთ ბინა და დღემდე ვცხოვრობთ ნაქირავებს სახლში, დათო გოგოშვილი და მისი ოჯახი ცხოვრობენ ნათესავის სახლში. მოგეხსენებათ დღევანდელი მე ვმუშაობ დღეს.
ჩემი შვილები მხოლოდ ერთი მუშაობს, ვერ მუშაობენ დანარჩენები, იმიტომ რომ სწავლა ვერ გავაგრძელეთ, იქ დიპლომი არის საჭირო, ასე შემდეგ. მათ აქვთ საშინელი სტრესი მიღებული და ამ ყველაფერმაც ძალიან დაგვდრგუნა. მე ვფიქრობ, ალბათ გადამარჩინა დედის ინსტინქტმა, იმიტომ რომ რაღაცა დღეების გაჩენილი მყავდა უკვე მე-5 შვილი და 5 წლის მყავდა მე-4 შვილი და იმის მოყოლას ალბათ ვერ დავიწყებ აქ ბოდიშს ვიხდი, როგორი ჯოჯოხეთი გავიარეთ და დღემდე სად ვართ, უბრალოდ დღემდე მოვდივართ იქ, რომ ბინისქირა მოვაგროვოთ და ელემენტარული საკვების თანხა იყვეს. დღემდე მოვდივართ აქ. მე ეს ამ ყველაფრის მოყოლა და მადლობას ვიხდი ამისთვის კიდევ ძალიან მინდოდა, იმიტომ რომ ქართველმა ხალხმა გაიგოს ეს სიმართლე. მე პირველი არ იყო ჩვენი ოჯახი, პირველი ბიზნესმენები არ ყოფილან, უამრავი ოჯახია ესეთ მდგომარეობაში, უამრავმა ვერ გაუძლო და თავი მოიკლა. არ ვიცი, საოცრად მძიმე მდგომარეობა კახა გურგენიძის თავს და იმის საშუალებაც არ არის, რომ უმკურნალო და კლინიკაში მყავდეს. სხვა რო არაფერი თქვა, მინდა იცოდნენ და ესეთი კითხვა მაქვს, ძალიან მინდოდა, რომ ეს მაშინდელ ხელისუფლებაში მყოფ ადამიანებთან მაშინ ვინც იყვნენ და ვინც ამ ყველაფერში, ესე თქვა, ჩვენ და ჩვენარი ადამიანები ცირკის არენის ჯამბაზებად გამოგვიყენეს. ჩვენ ყველაფერი გავაკეთეთ, ჩემმა ოჯახმაც, დათო გოგოშვილის ოჯახმაც, რომ ჩვენი შვილებისთვის ძალიან დიდით ქართული ღირებულებების დასაფასებლად ამ ბავშვებს და საქართველოს თავის სამშობლოს სიყვარულში, ეს მე თვითონ ისეთ ოჯახში ვარ გაზრდილი, რომ ეს ჩემთვის უპირველესია, ჩემი ქვეყნის სიყვარული და ქართული ღირებულება და ქართული ფასეულობა. ჩვენ გავაკეთეთ ყველაფერი. კახა გურგენიძეს და არც დათო გოგოშვილს არ ყოლიათ, არც შეძლებული მამა, არც ბიძა, არც მემკვიდრეობით არ შენიათ მათ არაფერი. გავაჩინეთ ამდენი შვილები. ასაქმებდნენ ამდენ ადამიანს, ბიუჯეტში შექონდათ თანხა. თუ არიან მათი შვილები, იმის ღირსი რომ დაემთავრებინათ ის ინსტიტუტები, დღეს იყვნენ წარმატებულები და მუშაობდნენ, ცხოვრობდნენ თავიანთ სახლებში. რატო არ იყვნენ ჩემი შვილები და ჩემი ოჯახი ამის ღირსი? მარტო იმიტომ, რომ აქციაზე წავედით და საჭმელი მიუტანეთ იმ ადამიანებს. ეს მინდა ძალიან, რომ ამ ახალგაზრდა თაობამ მოისმინოს. ძალიან მინდა, იმიტომ რომ ამისთვის, რომ აქციაზე მისულებმა და საჭმლის მიტანის გამო ისე დავისაჯეთ, რომ ამ ჩემმა 5 შვილმა, დათოს 4 შვილმა დღეს ცხოვრობთ ნაქირავებში და მე არ ვიცი, ხვალ რო ვერ გადავიხადოთ ქირის ფული, როგორ უნდა გავაგრძელოთ ცხოვრება და იქ ზედმეტია საუბარი. მათ სწავლა განათლებაზე, მათ მომავალზე, მათ პერსპექტივაზე. მე ძალიან მინდოდა ამ სკამზე ჯდომა იმისთვის, რომ ეს კითხვა დამესვა იმ თავრობაში მოღვაწე ადამიანებისთვის და დღეს იმ ახალგაზრდებისთვის, რომლებმაც კარგი იქნება, რომ მოусმინონ ესეთ სიმართლეს, ესეთ ამბებს და დიდი მადლობა თქვენ ყველას ამისთვის. მე დღეს ესე მგონია, რომ ჩემი ოჯახის ღირსებას რაღაც შევმატე. ძალიან დიდი მადლობა და ბოდიშს გიხდით ამ ემოციებისთვის. მადლობა ქალბატონო მარიამ, მე როგორც ქალმა მინდა დაგიდასტუროთ, რომ თქვენ არ გჭირდებოდათ ჩვენ წინაშე გამოსვლა იმისთვის, რომ დაგეცვათ თქვენი ოჯახის ღირსება. ძალიან ბევრი ვერ შეძლებდა იმას, რაც თქვენ 34 წლის ასაკში შეძელით, რაც თქვენი მეუღლის პარტნიორი, ბიზნეს პარტნიორის მეუღლემ შეძლო და იმ ბავშვებმა შეძლეს, ვინც დღეს უკვე ზრდასრული ადამიანები არიან და
რეალურად ადრეულ ასაკში მოუწიათ სახელმწიფო მანქანასთან დაჯახება და სახელმწიფო მანქანამ პოლიტიკურმა ხელისუფლებამ მიხეილ სააკაშვილის ხელმძღვანელობით ისინი მსხვერპლებად აქცია და დაუნგრია, ყოველ შემთხვევაში შეეცადა დაინგრია მათთვის ცხოვრება. მადლობა თქვენ მამაცობისთვის. მე მაქვს ორი კითხვა, თქვენს მეუღლესთან დაკავშირებით იმ დოზით, რა დოზითაც თქვენ ჩათვლით საჭიროდ და ეს დასაშვებია, რომ გითხრათ დღეს ის მკურნალობს თუ როგორია დღეს მისი ჯანმრთელობის მე დამავიწყდა ერთი რაღაცის თქმა, ბოდიში ვიხდი, როდესაც ჩემი მეუღლე დაიჭირეს, მე შეგნებულად ვთქვი, რომ ნარკოტიკის დადების გამო მე მაშინ მივედი ადვოკატთან უკვე და უთხარი, რომ მე აი ესეთ გახარებულმა მივედი და უთხარი, რომ მე მაქვს იმ ოთახში კამერისგან დაფიქსირებული ფირი, რომ ნამდვილად დებენ ამ ნარკოტიკს და მაშინ ესეთი რაღაცა მითხრა ადვოკატმა, რომ გაანადგურე, თორე ძალიან დაუმძიმებენ მუხლს და რა თქმა უნდა მე შეშინებულმა ის გავანადგურე. ვერ მკურნალობ მეუღლეს, იმიტომ რომ ჯანდაცვას აქ ესეთი რამ, რომ თუ ფსიქიურად შეშლილი არის ადამიანი, უნდა იყოს აგრესიული და რაღაცა აგრესიის ფაქტის მიხედვით უნდა გამოვიძახოთ პატრული და სასწრაფო და იმ შემთხვევაში დააწვევენ ფსიქიატრიულში. იგი არ არის აგრესიული, იგი არის აბსოლუტურად არაადეკვატური, ვერ გადმოდის რეალობაში. ძველი ამბები ახსოვს ყველაფერი, მაგრამ რეალობაში ვერ გადმოდის და გაგიკვირდებათ და ძველი ნაცნობები ვერც კი ცნობენ ქუჩაში მის რომ ეს არის ის ადამიანი. ვერ მკურნალობ, იმიტომ რომ არც კერძო კლინიკაში სახსრები არ გამაჩნია და სახელმწიფოში არ შემიძლია. მაგრამ გაქვთ სურვილი, რომ ძალიან დიდი სურვილი. ძალიან. მოვინიშნავთ, მადლობა. ქალბატონო მარიამ, TBC ბანკი ახსენეთ არაერთხელ და როგორც თქვენი მონათხრობიდან ირკვევა, TBC ბანკი, რომელიც თავს აწონებს ჩვენს მოქალაქეებს დღემდე და ითვლება თითქოს რომ არის მაღალი კორპორატიული ეთიკის თითქოს და მოქალაქეების პარტნიორი და მეგობარი ბანკი, ის მონაწილეობდა თქვენს უბედურებაში და მონაწილეობდა ძალიან ბინძური ფორმით. უფრო მეტი რომ გითხრათ მათთან დაკავშირებულ პროცედურებზე და ვინ დადიოდა ბანკში შეხვედრებზე, ის კონტაქტები ხო იქნებოდა საჭირო და მეორე მხრიდან TBC ბანკის რომელი წარმომადგენლები მონაწილეობდნენ თქვენს წინააღმდეგ პროცედურებში. კი ბატონო, TBC ბანკში ვინც ახლა არის დირექტორი, პრინციპში ის იყო მაშინაც დირექტორი და ალბათ შეიძლება ამ ყველაფრის ამოღება და ნახვა რამდენი გვაქვს გადახდილი თანხა. ანუ ისევ გავიმეორებ, რომ ეს ქონება TBC ბანკის შეფასებით შევიძინეთ. ერთი ქონება $500,000, მეორე $600,000. TBC ბანკმა შეგვიფასა ეს ქონება და შემდეგ როდესაც TBC ბანკმა იყიდა ეს ქონება სახელმწიფო აუქციონით, მან არ მოგვცა საშუალება გადასცა სახელმწიფოს, ისე რომ ჩვენ არ გაგვაფრთხილა და ყადაღა TBC ბანკმა მოხსნა. იმიტომ რომ ჩვენ ვეუბნეოდით, რომ იქნებ ჩვენ გავყიდოთ იმ ფასად, რა ფასიც ღირს და იმას უკვე ჩვენ რა ფას დავაკლებთ, უკვე ეს ჩვენი პრობლემაა, ხომ? იმიტომ რომ $1,100,000 ქონება, რომელიც TBC ბანკის შეფასებული იყო, არ იყო $700,000-საც კი. რიგით მოლარე ოპერატორს თუ ვისეუბნებოდით? არა, ეს გვარი სიმართლე გითხრათ, მე არ ვიცი, ეს დათოხდებოდა ხოლმე გოგოშვილი TBC-ის წარმომადგენლს და მას ქონდა მასთან მოლაპარაკება. მაგრამ აი ეს იყო, რომ ჩვენ მივდიოდით და ვეუბნეოდით, რომ მოგვეცი, ჩვენ გავყიდით იმ ფასში, რაც ფასშიდაც თქვენ შეაფასეთ, მაგრამ TBC ბანკს მე სრული პასუხისგებლობით ვიტყვი თამამად ამას, რომ რა თქმა უნდა აწყობდა, რომ სახელმწიფოსგან მისივე შეფასებული ქონება, რომელიც იყო $900,000, მან იყიდა $150,000. ნუ რა თქმა უნდა ეს აწყობდა და სულ მალე სადღაც 8 თვეში მან გადაყიდა ეს ქონება $600,000 უკვე და რა თქმა უნდა გასაგებია ბატონი ალეკო ტაბატაძე, ბატონი სოზარ სუბარი და სხვა წევრებს თქო მანიშნონ ბატონი პატასალია, ვფიქრობ კითხვა აქვს კი ბატონო. მართლაც ძალიან რთული მოსასმენია. ის ყველაფერი რაც თქვენ
თქვით, რაც თქვენ თავს გადაგხდათ, მე რამოდენიმე კითხვა მექნება, იმიტომ რომ თქვენი განცხადებასაც გავეცანი და აქედან გამომდინარე. ეს ქონებები ახლა, რომელიც მე TBC მაიღო, შემდეგ სახელმწიფოს გადასცა, ეს ორი ქონება, რომელიც თქვენ გქონდათ და წყნეთის სახლი. ეხლა ვიზია, ვისი საკუთრებაა? არ ვიცი, წყნეთის სახლი ვიცი, რომ სამჯერ გადაიყიდა მეზობლებისგან. TBC ბანკმა 8 თვეში 600.000-ად გაყიდა და იყიდა ფორსეზონი იყო ესეთი ქსელი კაფეების, მაშინ და ეხლა როგორც ვიცი 2 წლის წინ გაიყიდა 1.5 მილიონი. ყოველ შემთხვევაში ესე იყიდებოდა და რო გაიყიდა ვიცი ზუსტად არ ვიცი რა ფასად. ავლაბრის ქონება მაშინ იყიდა ესე მიზერულ ფასად, ისიც იყო წარმომადგენელი ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთმა დეპუტატმა. ისიც გაყიდული არის 4 წლის წინ გაიყიდა. ეს იყო გველუკაშვილი. გასაგებია. ასევე თქვენი მანქანა, როგორც ვიცით, მე დაიბრუნეთ ეს მანქანა, როდის დაიბრუნეთ? ჩემი მანქანა არ ჩამითვალეს არანაირ გადასახადში. რომელ წელს დაიბრუნეთ? დავიბრუნე 2016 წელს. მე მუშაობდი ქალბატონი მანანა კობახიძის PR-ში მუშაობდი ცოტა ხანი და ქალბატონმა მანანამ შუამავლობის წერილი დამეხმარა დავწერეთ და ეს ჩემი მანქანა ჩუქება რომ გავაკეთე იყო შინაგან საქმეთა სამინისტროს ბალანსზე და ამიტომ უფრო შესაძლებელი იყო ამის დაბრუნება და რა თქმა უნდა მეგობრების დახმარებითაც ჩაერივნენ რაღაცა დიდი თხოვნით, განცხადებებით, იმითი ამითი ეს მანქანა დამებრუნეს კი. და თქვენ როგორც ვიცი ამის შესახებ განცხადება სამართალდამცავ უწყებებში არ შეგიტანიათ. ამ ქონებების შესახებ. ზოგადად. კი, არ შემიტანია, გეტყვით. არ შემიტანია, იმიტომ რომ ჩემი მეუღლე რომ გამოვიდა და არ იყო ჯამრთელი, იმხელა შოკი იყო ყველასთვის, ჩვენთვის, რომ იმ 2-3 წელიწადში ნამდვილად ვერ მოვედით ასე სიმართლე გითხრათ, რომ აი რაღაცა შეიძლებოდა ცოტა ალბათ იცით რა ეს იმხელა შიშიც იყო, რომ ჩემი მეუღლე უკვე ვეღარ იღებდა გადაწყვეტილებებს. დათო გოგოშვილთანაც ოჯახშიდაც ძალიან ისეთი შეშინებულებიც ვიყავით და არც ქონდა იმედი სიმართლე რო გითხრათ და შემდეგ უკვე რომ სადღაც 2015-ში, 16-ში აი ეს მანქანის ამბავიც დაბრუნება რომ მოხდა და ჩემმა შვილებმაც თქვეს რომ ხო არ შევიტანოთ განცხადება რაღაცა იქნებ მოხერხდეს, უკვე გჭირდებოდა ადვოკატი, რომელიც გთხოვდა თანხას, რომ ამ ყველაფერზე ემუშავა და ამის გამო თანხის გადახდა შეუძლებელი იყო. იმიტომ რომ ეს უნდა ამოეღოთ საბუთები, უნდა არქივებიდან აუდიტი უნდა აგვეყვანა და ანუ ბევრი კვლევა ჭირდებოდა ამ ყველაფერს. ბატონო მარიამ, სანამ ბატონს უზარს გადავცემ სიტყვას, ხელისუფლება რომ შეიცვალა. TBC ბანკიდან თუ ყოფილა რაიმე კონტაქტი ან შემოთავაზება, რომ მათ ხომ ყველაზე კარგად იცოდნენ რა დღეს ჩაგყარეს და მონაწილეობდნენ ისინი ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად თქვენი ოჯახის გაუბედურებაში. თუ ყოფილა რაიმე შემოთავაზება? არანაირი შემოთავაზება არ ყოფილა, მეტსაც გეტყვით. მე უბრალოდ არ შემეძლო ტელეფონი მეყიდა განვადებით. იმიტომ რომ TBC ბანკი, მე როგორც ამ კომპანიის დამფუძნებელი, მეც კახა გურგენიძესაც, დათო გოგოშვილს, მის მეუღლესაც ყველა ანგარიშებზე და ყველაფერზე გვედო ყადაღა. აბსოლუტურად 10 წლის მანძილზე აბსოლუტურად ვერ მოძრაობდით. მიუხედავად იმისა, რომ TBC-ში მივდიოდი და ვეუბნეოდი, რომ ცხოვრება უნდა გამეგრძელებინა და სესხი ლაპარაკი იყო მაშინ 1000 ლარი ან 3000 ლარი ან კურნალობისთვის, აი ძალიან რო უკვე უკიდურეს მდგომარეობაში ვიყავით და თქვენ გაშავებული ხართ, თქვენ მილიონი გაქვთ ვალი. ეს 2 წლის წინ იყო უკვე მე როცა ძალიან დიდი ამბავი ავტეხე, იმიტომ რომ ხელშეკრული ვიყავი. აბსოლუტურად ბანკთან ვერ მოძრაობდი ვერანაირად და მაშინ მივედი და
მოვითხოვე რომ გამოძიება დაიწყოს, იცით რა მოვითხოვე რომ ხანდაზმულობაში აღარ გადავიდა ეს ჩვენი ყადაღები და ეს ყველაფერი, რომ გამანთავისუფლეთ ამისგან, რომ მე უბრალოდ ბარათი გავაკეთო და იმითი ვიმოძრაო და აი 2 წლის წინ იყო, როდესაც პრობლემურები სამსახურმა გამომიყვანა ამ შავი სიიდან, ესე ვთქვი. კი ბატონო, და აი ამათ ქვიათ ბანკი, რომელიც თითქოს ზრუნავს მოქალაქეებზე და ელოდებიან, რაც მთავარია ნაციონალური მოძრაობის დაბრუნებას, რომ ხაზარაძემ და ჯაფარიძემ და დირექტორებმა თუ პრობლემურის უფროსებმა გააგრძელონ იგივე, რაც თქვენს ოჯახს დამართეს. ჩვენ ბატონი ხაზარაძის და ბატონი ჯაფარიძის მობრძანება გადავწყვიტეთ აქ. და მათ უარი განაცხადეს, ამიტომ მათი საქმე ორივეს გადაგზავნილია პროკურატურაში და იმედი მაქვს უახლოეს მომავალში მოუწევთ სასამართლოში, სადაც თქვენ გიბარებდნენ აი იმავე მსგავს დარბაზში პასუხების გაცემა გარკვეულ კითხვებზე. ბატონო სოზარ. იმედია. დიდი მადლობა ქალბატონო მარიამ. თქვენ დაიწყეთ რომ ემოციისთვის ბოდიში მოიხადეთ, წინასწარ ალბათ ემოციების გარეშე ვერ მოუყვებიო და მე არ მეგულება ადამიანი, ვისაც ადამიანობის პატარა ძარღვი შერჩენია, აქვს ვინც მოგისმენდათ და ემოციის გარეშე შეძლებდა ამის მოსმენას. რეალურად ეს არის აი ანტიქართული, ანტიადამიანური რეჟიმის ნამდვილი სახე. სააკაშვილის თავისი TBC-ელი ყაჩაღ მევახშეებით კარგად დაიხატა მათი სახე. და ძალიან ბევრი ისტორია სხვათა შორის, სადაც ეს სიმბიოზი მკაფიოდ ჩანს. უბრალოდ 2 კითხვა მექნებოდა ესეთი. პირველი, თქვენ რო ბრძანეთ, რომ თანხა რაც გადარჩა ვალის დაფარვის შემდეგ, მათგან მოცემულ ანგარიშზე გადაგვარიცხინესო და ეს იყო რამე კერძო ანგარიში თუ სახელმწიფო ანგარიში? არ იყო ეს სახელმწიფო ანგარიში, ნამდვილად არ იყო ეს სახელმწიფო ანგარიში, იყო 2 ანგარიში და ნაწილი ერთ ანგარიშზე გადავრიცხე, ნაწილი მეორე ანგარიში. ნამდვილად არ იყო ეს სახელმწიფო ანგარიში. თქვენ იცით მეორე კითხვა. დიახ. სურათი, შვილების სურათი რო დაგიდოთ წინ. ვინ არის ეს ადამიანი? გვარი სახელი გახსოვთ? არ ვიცი, მართლა არ ვიცი გვარი სახელი. ტელევიზიის გვერდზე რო არის პოლიციის შენობა, იქ ვიყავი მესამე სართულზე და ვარაუდობ, რომ უფროსი იყო, იმიტომ რომ მის კაბინეტში ვიჯექი, რომელიც წინ მეჩნდა და გვერდზე მეჩნდა სხვა თანამშრომელი. ისე ვიყავი დაბნეული და განერვიულებული, რომ მართლა არ ვიცი. მადლობა. ნამდვილად. ბატონი პატასალია. მოგესალმებით ქალბატონო მარიამ. მე პროფესიით ადვოკატი ვარ და არაერთი საქმე მქონია მსგავსი შინაარსის იმ პერიოდში, მაგრამ მიუხედავად ამისა, მაინც ძალიან რთულია ამ ყველაფრის მოსმენა. მე მაქვს ნაწილობრივ ბატონმა სოზარმა დასვა ანგარიშთან დაკავშირებით ეს შეკითხვა, რადგან ეს არ იყო ერთეული შემთხვევა, როდესაც სხვა კერძო პირების ანგარიშებზე ხდებოდა გადახდა თანხის. მე მაინტერესებს თქვენ ბრძანეთ, როდესაც მამა თქვენი დააკავეს და გამოუშვეს მცირე თანხის სანაცვლოდ, როგორც თქვენ ბრძანეთ, მერე შემოგითვალეს და ვინ შემოგითვალათ, ვინ იყო შემომთვლელი პირი? იცით რა, მე როგორც ვიცი ეს კახას შეუთვალეს და აი ესე გვარებით ნამდვილად არ მახსოვს და ეს ვიცი, იმიტომ რომ ამ თანხაზე რო ვერ ვაგრუებდით, ამ თანხაზე ძალიან იყო ზეწოლა და ზუსტად მამა რო გამოუშვეს საპატიმროდან, მაშინ თქვა მეორე დღეს ჩემო მეუღლემ, რომ აი ხო როგორც ვარაუდობდი, იმიტომ დაიჭირეს, იმიტომ რომ შემომითვალეს, რომ დავაჩქაროთ, უნდა ამ ფულის გადახდაო. თქვენი მეუღლე რამდენი ხანი იყო საპატიმროში? ჩემი მეუღლე 4 თვე იყო საპატიმროში. კი ბატონო. კიდევ ერთი კითხვა მაქვს აი აუქციონთან დაკავშირებით. თქვენ ბრძანეთ, რომ აუქციონზე გაიყიდა ეს ქონება და თქვენ და ეს თანხები გადახდილ იქნა იმ დავალიანების დასაფარად. კი ბატონო. ეს აუქციონი თუ გახსოვთ, TBC ბანკის აუქციონი იყო? არა, სახელმწიფო აუქციონი იყო და ანუ TBC ბანკმა მოხსნა ყადაღა ისე რომ ჩვენ არ გაგვაფრთხილა. პირველი დამყადაღებელი იყო TBC და ჩვენ გაუფრთხილებლობით მე მგონი არ უნდა მოეხსნა ყადაღა, გადასცა სახელმწიფომ გაყიდა აუქციონზე და შეისყიდა ისევ TBC ბანკმა არარეალურ ფასად. საზოგადოების გასაგონად ვიტყვი, ეს ის დროა, როდესაც მოქმედებს კანონი, როდესაც რიგითობა პირველი იყო ბანკი და მხოლოდ იმ შემთხვევაში შეეძლებოდა სახელმწიფოს, ასე ვთქვათ,
მის სასარგებლო ჩაეტარებინა აუქციონი, თუ ეს საგადასახადო ვალდებულება წარმოშობილი იქნებოდა ამ საბანკო ვალდებულების აღებამდე, როგორც ჩანს, ესე არ ყოფილა და აქ კითხვის ნიშანი ჩნდება, რატომ არ დაიკმაყოფილა პირველ რიგში ბანკმა თავისი ინტერესი, როდესაც მას ამის სრული უფლება კანონიერად შეეძლო, იმიტომ რომ მისი დავალიანებაც ჰქონდა მხარეს, ხო? კი ბატონო, არ დაიკმაყოფილა ცხადია, იმიტომ რომ თვითონ შეეძინა მერე არარეალურ ფასად. და აი კონკრეტულად დრო გაიხსნა, თუ შეგიძლია თქვენ თუ ფლობთ ინფორმაციას, თუ ბატონი დავითი ხდებოდა მათ, აი არ იყო მცდელობა, რომ ბანკს შეესყიდა პირდაპირ და არა, კი გეტყვით, ჩვენ აი დათო მივიდა მაშინ ტიბისისთან, არა, დათო დაჭერილი იყო და კახა მივიდა ტიბისისთან და უთხრა, რომ ყადაღა დაადე, რომ სახელმწიფომ არ გამიყიდოს და ჩვენ ყველაფერს ვიზამთ იმისთვის, რომ ეს ქონება ჩვენ გავყიდოთ. თუ გინდ იმაზე ნაკლებად რამდენი ჩვენ გაქვს შეფასებული. რომ ეს მთლიანად ამ მაღაზიებით შევსებულიყო ის თანხა, რომელიც გადასახადი იყო და უკვე გაეგრძელებინათ ბიზნესი. TBC ბანკმა უთხრა, კარგით, დაადო ყადაღა, მაგრამ რაღაცა დროის სადღაც თვენახევრის შემდეგ უკვე რომ ჩვენ ვერაფერს ვერ ვგებულობთ, მოხსნა ჩვენ შეუთანხმებლად ყადაღა და გადასცა სახელმწიფოს. კი ბატონო, გასაგებია. უბრალოდ ხაზი მინდა გაუსვა იმას, რომ ერთია TBC ბანკის მონაწილეობა, მეორე ის სისტემური დარღვევები, რაც იმ პერიოდში იყო, ზუსტად დაახლოებით იმ პერიოდში მახსენდება, მეც იყო ესეთი სუპერმარკეტების ქსელი, რომელიც ანალოგიურად რაღაც გამოგონილი ბრალდებებით ბჭყალებში საგადასახადო დავალიანება გაუჩინეს რამდენიმე მილიონი და ეს არ არის მთავარი ამ ისტორიაში, მთავარია რომ მის ქონება იყო, ასე ვთქვათ, საგადასახადო ორგანოს მიერ დაყადაღებული და ეს ის პერიოდია, როდესაც გორიდან ცხინვალის რეგიონიდან დევნილები გამოდიან და მათ არ აქვთ პირველადი მოხმარების საგნები და სუპერმარკეტის მესვეურებმა გამოთქვეს სურვილი და მე მიმართე საგადასახადოს მაშინ, როგორც მათ წარმომადგენელმა, რომ ეს ნივთები, საკვები, პირველად მოხმარების საგნები გადაგვეცა დევნილებისთვის, რაზეც კატეგორიული არ მივიღეთ, მე ვთხოვე, რომ იქნებ წითელ ჯვარს გადავცეთ და წითელმა ჯვარმა დაარიგოს, რომ ჩვენი სახელი, ასე ვთქვათ, არ ფიგურირებდეს, რომ რაღაც საზოგადოებაში არ ჩათვალონ რაღაც ქულების დაწერა უნდა ამ ბიზნესმენს, მაშინ ქიბარხალვაშზე არის საუბარი და ზუსტად მახსოვს, როგორც კი ეს წერილი მივიდა საგადასახადო ორგანოში, მეორე დღეს დალუქეს ეს საქონელი და გაფუჭდა, დაალპადა, განადგურდა და მე ამის გადაყრა კიდე ცალკე პრობლემა გახდა. უბრალოდ საზოგადოებამ როიცოდეს რა სისტემურ დანაშაულებთან ქონდა მაშინ. მე მინდა კიდევ გავიმეორო საზოგადოებამ, რომ იცოდეს, რომ ორივე კახა გურგენიძეც დათო გოგოშვილიც ამათზე კონკრეტულად ვამბობდა, ბევრი იყო ესეთი, როგორც ხა თქვენც თქვით, ორივე ამბობდა. ისინი თუ იყვნენ ბიზნესმენები და მეც ესე ვფიქრობდი მაშინაც და ვერავისგან რა თქმა უნდა პასუხს ვერ ვიღებდი. იყვნენ ბიზნესმენები, აბსურდული იყო თუ ბრალდებული იყო თუ როგორც იყო ის ვთქვათ ფინანსური თუ საშემოსავლოსი თუ ასე შემდეგ დავალიანება და ყველაფერი მოეხადათ როგორც თვითონ ამბობდნენ მოვიხდით ამ ჩვენ რაც გვეკუთვნით, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა შემდეგ ცხოვრების გაგრძელება. აი ამის საშუალებასაც კი არ გვაძლევდნენ. თუ ჩემი მეუღლე კახა გურგენიძე როგორც მაშინ ეს აღარ გაჟღერებულა არსად რომ ის ნარკოტიკის გამო დაიჭირეს, მოიხადოს მაშინ ის სასჯელი, რატომ აიძულებ ჩემი შვილების დაჭერით, რომ მე გავყიდო სახლიც და დავრჩე ამდენი სული ადამიანი დავრჩეთ ქუჩაში. და ძალიან ხშირად ჟღერდებოდა ეს წინადადება ადვოკატთანაც, სასამართლოზეც, აი ძალიან ხშირად გაჟღერდა წინადადება, აბა რა ეგონათ ხმალ ამოღებულები რომ იყო თქვენი ადვოკატი ქალბატონო მარიამ? ყავლაშვილი, გიორგი ყავლაშვილი. გასაგებია. ბანო პატა, გაქვთ კითხვები? ბატონი ალუდა, ბატონი ილია, ბატონი გურამი? ბატონო თენგიზ გნებავთ შეკითხვა შემდეგ. ბატონო ალუდა. ბატონი თენგიზი ამბობს, იმდენად დათრგუნული ვარ, კითხვები არ მაქვსო. ბატონო ალუდა, გთხოვთ. ქალბატონო მარიამ, თქვენ როგორ ფიქრობთ, თქვენი
თქვენში როდესაც გულისხმობ ცხადია თქვენის ოჯახს და თქვენი პარტნიორის ოჯახს გულისხმობ. თქვენი სამოქალაქო პოზიცია გახდა ამ ყველაფრის საფუძველი, როგორ ფიქრობთ? და ამავე დროს მექნება ასე ვთქვი კონკრეტული კითხვა. აი გისმენთ ახლა და ანუ შეფასებებში ზედმეტია შევიდეთ და кейსების მოყვანა იმასთან დაკავშირებით თუ რა ხდებოდა. ძალიან კარგად ვიცით, ახლა ჩემი და ხელმარცხნივ აგერ პატაზის და არ ვიცი, მე სისხლის სამართლის ადვოკატიც ვიყავ იმ დროს და გაუგონარი რამე ხდებოდა ახლა იქ თქვენ არ ვიცით ახლა მერვე დაწესებულებაში არავის არ ურჩევდი რომ თუნდაც მისულიყო და თვითონ ადვოკატისთვისაც კი უმძიმესი იყო იქ რაც სიტუაცია სუფევდა და ერთი სიტყვით ადვოკატებს საზოგადოების გასაგონად მინდა ვთქვა რომ ზოგადოუკაც არა სხვათა შორის მაგრამ იყო შემთხვევები რომლებიც ვინც ასე ვთქვათ მართლაც კანონს მისდევდნენ მათთვისაც კი მძიმე იყო რომ მათაც გადადიოდა შემდეგ ეს რეპრესიები და არა იმ ადვოკატებზე რომლებიც მათ შორის იმ დროსაც პირდაპირ კოლაბორაციაში იყვნენ და არამც ნაკლებ როლს არ ასრულებდნენ ჩემი აზრით ამ ყველაფერში და კონკრეტიკა რაში არის ნახეთ თქვენ ძანეთ რომ თქვენი სამოქალაქო პოზიცია გახდა ამ ყველაფრის ასე ვთქვათ საბაბი თუ საფუძველი და მეორე კითხვა აი როდესაც გასაგები არის რომ ის უკანონობა ეხლა თქვენ ბრძანეთ სიტყვა რომელიც რაც მათ ეკუთვნოდათ სინამდვილეში ეს ხომ მას არ ეკუთვნოდა რომ შეიძლება უკანონო სასჯელი კანონიერი იყოს და მას ეკუთვნილება ჰქონდეს ხო მაგრამ აი ეს მიზეზი რაც ფინანსურ ნაწილში ასე ვთქვათ მიზან მიმართულად ეს ხომ არ იყო რაღაც ისეთი რომელიც დაუშვათ რაღაცა არ ვიცი მათ აშენებდათ ან დააქცევდათ რატომ იყო კონკრეტულად ის დაუშვათ თანამდებობის შედეგი ფინანსურ თანმიმართებაში აი თქვენი ამ გადმოსახედიდან ანგნებავთ როდესაც მსჯელობდით და მე დარწმუნებული ვარ გექნებოდათ მსჯელობა რომ აი დაუშვათ იმასთან დაკავშირებით რომ თანხა ვერ მოვიძიეთო თორე თანახმა იყავით რომ მოდი თავი დამანებე როგორც სხვა ბევრმა გააკეთა ეს და მოდი აგერ მოგცემ ამ ყველაფერს და შეგეშვებით და გარდა ამისა აქაც გაჟღერდა და მე როგორც ადვოკატი იმ პერიოდში იმათ ისე კარგად გითვლიდნენ რისი შანსი ქონდა რომ ბოლომდე გაეტყავებინათ ადამიანი რომ დაუშვათ არ ვიცი ბებიის თუ პაპის დანატოვარი ქონება რომელიც სამომავლო მემკვიდრეობას ეხებოდა იმასაც კი რომელიც შეიძლება ადამიანს აზრად არ ქონოდა და გამორჩენოდა მეხსიერებიდან მათ ეს ძალიან კარგად იცოდნენ ანუ საკუთარ ჯიბეში რამდენი ქონდა რომ ბოლომდე გაეტყავებინე ეს მათ ძალიან კარგად იცოდნენ ამიტომ რესურსი იმისა და სხვათა შორის ამაში არა მარტო სისტემის თლიანი სისტემა იყო ჩართული სხვადასხვა ბერკეტი და მექანიზმი ჰქონდათ ჩართული და კარგად იცოდნენ ეს ყველაფერი რატომ გახდა თქვენი აზრით ანუ აქ ხომ არ არის ის რომ ვინმეს ზოგადად ეს ბიზნესთან მიმართებაში გაუჩნდათ ის რომ მოდი აი თქვენ ბრძანეთ რომ გისმენდით გულისხმურით რომ აი კიდე ფეხზე დამდგარან ესენი ბიზნესთან მიმართებაში ხომ არ იყო ინტერესი რომ კონკურენცია შეეზღუდათ თქვენთვის ან რაღაც მსგავსი აი რატომ იყო ახირებული მაინც და მაინც ის რომ კი გავიგე სამოქალაქო პოზიციის გამო დასჯა მაგრამ აი ბოლომდე ამ დღეში ჩაგდება რომ ფინანსური ტვირთიც ყოფილიყო თქვენზე გადმოტანილი ამ გადმოსახედიდან თხოვთ რომ ესეც ეკნებ საზოგადოებას მოკლედ თუ შეიძლება რომ გითხრათ მადლობა კი ბატონო მე მაგაზე ბევრი მაქვს ნაფიქრი ნამდვილად იმიტომ რომ იყვნენ ის ბიზნესმენები რომლებიც ესე დააჯარიმეს მაგრამ რაღაცა დროის შემდეგ ფეხზე დადგნენ ახალ შეიძლება ჯამთელი რო გამოსულიყო რაღაცა სხვანაირად წავიდოდა კიდე ჩვენი ცხოვრება და ფეხზე დამდგარიყო მაგრამ ამას ვამბობ სრული პასუხისმგებლობით ეს ორი ადამიანის კახა გურგენიძის და დათო გოგოშვილის იროვნების და მათი ოჯახების ბოლომდე განადგურება იყო იქიდან გამოწვეული რომ ჩვენ დავდიოდით აქციებზე ამას ვამბობ სრული პასუხისმგებლობით მე მქონდა ის შემთხვევაც როდესაც მივედი ადვოკატთან ჩვენ ადვოკატთან გიორგი ყავლაშვილთან დამიდეს ფოტოები როცა მე ვარ აქციაზე
როცა ჩემი მეუღლე არის აქციაზე. უბრალოდ ესე შორიდან გადაღებული ფოტოები. ვიძახდი კიდევაც მაშინ ცოტა ალბათ იუმორში გადამქონდა, რომ იმდენი ფოტოები 1-2 მომეწონა და ხო არ წავიღო მეთქი. ეს იყო სუფთა იმის გამო, რომ ჩვენ მივდიოდით აქციაზე და ჩვენ გამოვხატავდით ჩვენ აზრს. არიან ბოდიში ეს აქციები საზოგადოებამაც რო გაიგოს. აქციები გასაგებია, ხა უამრავი რამ შეიძლება გააპროტესტოს ადამიანმა და თუ რაიმე შეიძლებოდა რომ გაპროტესტებულიყო, ნუ არ ვიცი, არ მეგულება ადამიანი, ეს არ არის დაუშვათ ის რომ ცივილიზებული სამყაროში და მას რომელიმე სახელმწიფოში რომ დაუშვათ რაღაცა შრომითი უფლებები ირღვევა ან რაღაცა მსგავსი. ეს საზოგადოებისთვის გასაგონი რო იყოს, რა აქციებზეა რა სიტყობდა ქართველი ხალხი, აი თქვენ რა აქციებზე დადიოდით მაგალითად ბოდიში დავასრულე, ნახეთ რომ მაღალი გადასახადები იყო, ამას აპროტესტებდით, ბიზნესის კეთებას აპროტესტებდით, რომ დაუშვათ კონკურენცია იყო დაუშვათ შეზღუდული და ისეთი არა, შრომითი უფლებების დაცვაზე იყო საუბარი, გარემო პირობები, ცხოველთა უფლებების დაცვაზე, თუ რაზე იყო საუბარი და შემთხვევით ის ხომ არ იყო რომ იქ თუ რაიმეს დადიოდა, ანუ ბოლომდე ხელში რო ამოუყანეს ამ ადამიანებმა, რომ უბრალოდ რეჟიმი ნუ ყლავს ადამიანებს ქუჩაში, დედებს შავებს ნუ ჩააცმევ და ბიზნეს ნუ წაართმევ და ნუ გაატყავებ და აი ეს დღეში ნუ ჩააგდებ. ამაზე იყო საუბარი. დიახ ბატონო, გეთანხმებით იყო. და ბოდიში საზოგადოებას მართლა გეთანხმებით ზუსტად იყო ამაზე, იმიტომ რომ ბევრი ჩვენ პირველები ხო არ ვიყავით, ბევრ ადამიანზე გვესმოდა, ისე იგივე ბესო ხარზიანის ამბავი მისი ბიჭი და ჩემი შვილი კლასელები იყვნენ. ეს ჩვენ ყველა ერთი ოჯახები ვიყავით და ყველას გული შეგვტკიოდა და უკვე აი აღარ ვარსებობდით იმათ, მე რა რომ იმ წუთას თქვათ მე არ მეხებოდა. ზუსტად ამ პროტესტის გამოსაცხადებლად მივდიოდით, რომ ეს რეჟიმი გაეჩერებინათ და ჩვეულებრივად მოეცათ საშუალება აი ამ ბიზნესის კეთების, ნუ გვავიწროვებდნენ და გაგვეგზელებინათ ჩვეულებრივად ცხოვრება. ზუსტად ეს იყო გეთანხმებით. დიდი მადლობა ბატონო ნულდას, დიდი მადლობა, ზუსტად ეს კითხვა მინდოდა დამესვა, რომ ანუ რეალურად რა თქმა უნდა ნებისმიერი თუნდაც აი რაც ალუდამ თქვა, თუნდაც იმ აქციაზე ყოფილიყავით შრომითი უფლებების და ასე შემდგომ, თქვენი სამოქალაქო პოზიციის გამო, რა თქმა უნდა ეს არ უნდა გაეკეთებინათ, მაგრამ მით უმეტეს საუბარი იმაზე არის, რომ ანუ თქვენ დადიოდით აქციებზე სხვების გულისთვის, რომ მერე სხვებს არეულოთ თქვენი გულისთვის აქციებზე. რა თქმა უნდა. აი ეს იყო რეალობა საზოგადოებამ როიცოდეს და არა ის რომ თქვათ კიდევ ვიმეორებ ნებისმიერი აქციაზე წასული ადამიანი რა თქმა უნდა უფლება არ აქვს რომ ასე დღეს ჩააგდო, მაგრამ ეს იყო ზუსტად ის აქციები, რომ თქვენ მიდიოდით სხვებისთვის, რომ სხვა არ მოეკლათ ბიზნესი პირდაპირ არ წაერთვათ და ზევიდან არ დაეპატიმრებინათ, იმიტომ უბრალოდ რომ მერე სხვებს არეულოთ თქვენი დაპატიმრებისთვის და განადგურებისთვის. და ზუსტად აი ეს არის რაღაცა ამ დროს აი შენი ქვეყნის სიყვარული, რომ რატო უნდა გაწოხო დღე ალბათ მარიამ გააწყვეტინებთ. აი თქვენ რომ იმ აქციებზე მაგალითად მოლოტოვის კოქტეილი რომ გესროლათ პოლიციელისთვის. ან პოლიციელისთვის რომ ისულიყავით ეხა და დაწვა გეცადათ. შეგიძლიათ რომ წარმოიდგინოთ მაგალითად რა დაგემართებოდა და იქნებოდით თუ არა დღეს აქ წარმოდგენილი ფიზიკურად თქვენ. მე პირდაპირ გეტყვით, მაშინ არ იყო დახვრეტის მუხლი. თორე ჩვენ არც რომც არ ვისროლეთ და მარტო იქ დგომისთვის ნამდვილად დაგხვიტავდნენ. იმიტომ რომ ჩვენ გავიარეთ ძალიან მძიმე სიტუაციები, გავიარეთ ისეთი დღეები, რომ მე ჩემი შვილებისთვის არ მქონდა საჭმელი, რომ ეჭმია, გავიარეთ ისეთი დღეები, რომ ვაწყობდით ჭურჭელს და ჩემ შვილებთან ერთად, იმიტომ რომ ჩემი მეუღლე აბსოლუტურად არ იყო ადეკვატური და არ იცოდა ქუჩაში დადიოდა, ეხაც ესე და ლაპარაკობს ხმამაღლა და აბსოლუტურად არ არის ამ რეალობაში, მშრალ ხიდზე ვიდექით და ყიდიდით ჭურჭელს, აი ამასაც ვიტყვი ხმამაღლა არ შემრცხვება, იმიტომ რომ მე გადამარჩინა ამ ყველაფერმა, მე გადამარჩინა ჩემი მშობლების თანადგომამ და მადლობა ღმერთო, ჩემი შვილებიც არ გაბოროტდნენ არც მე და ძალიან წესიერი და კარგი ბავშვები გაიზარდნენ, იგივეს ვიტყვი დათოს შვილებზედაც. იქ არ იყო ჩემი შვილების მხრიდან არც მისი შვილები გზას არ გადაუხვიეს და ამაზე მადლობას ვეუბნები ყოველდღე ღმერთს და აი ამაშია საქმე, მიხვდით, როცა მე ვშრომობ, მე ვაკეთებ,
მე ჩემი შვილებისთვის, ჩემი მომავლისთვის, მე იმ შვილებს ვასწავლი, მიმყავს საზღვარგარეთ, იმიტომ რომ მან ნახოს კარგი ცხოვრება, რომ ისევ თავის ქვეყანას გამოადგეს იმ თავისი სწავლით, თავისი გონებით. აი ამ ყველაფრით და ამის გამო ისე ვისჯები, რომ 10 წელია ჩვენ 16 წელი გავიდა იმ დღის მერე და ვერ გამოვდივართ ამ მდგომარეობიდან, უბრალოდ ცხოვრობთ, რომ დღესდღეობით თავი გავიტანოთ და ქირა გადავიხადოთ და ასე შემდეგ იქ ზედმეტია ლაპარაკი ვთქვათ რაღაც ზედმეტ ფუფუნებებზე. ჩემთვის ძალიან მტკივნეული იყო, როდესაც ამას ვამბობ თამამად, უნდათ გამაკრიტიკონ, უნდათ დამაბულინგონ, ეს უკვე ჩემზე აღარ მოქმედებს. დღეს, როდესაც გამოდიან ეს ახალგაზრდები და ამბობენ, რომ უფლებები აქვთ შეზღუდული, ვერ ამბობენ იმას, რაც უნდა თქვან და ის რატო დაისაჯა, ეს რატო დაისაჯა, რა თქმა უნდა, ვეწინააღმდეგები დასჯას, როდესაც არ იმსახურებს ადამიანი, მაგრამ იცით რა მე მომივიდა ესეთი საუბარი, გაიხსენონ რა იყო. გასაგებია რა იყო, ის არ უნდა იყოს ახლა და ჯვარი გვეწეროს და ნამდვილად არ არის, იმიტომ რომ არც იციან რა იყო. ვერ წარმოუდგენიათ. როცა იჭერენ დღეს ადამიანს სამჯერად იყვება აქვთ და ხორცის რაციონით შედის. ყველა ადამიანი მეწოდება, რა თქმა უნდა, ციხისთვის. როცა ჩემი მეუღლე დაიჭირეს და დათო გოგოშვილი დაიჭირეს, იცით რა იყო ჩვენი საზრუნავი? ყველა მითის, რომ მაშინის პატიმრები გადიოდნენ იმ საშინელ კალიდორს, სადაც იდგნენ სპეცრაზმის თანამშრომლები და წირავდნენ ადამიანებს და ის იყო ჩვენი საზრუნავი, რომ ვიღაცა ჩაგვერია, რაღაცა გვექნა, აი ესე უსუსურობით დავწრწოდით, რომ აი ამ კალიდორში ცოცხალს გაეღწია ამ ადამიანს. დღეს გამოდიან ციხიდან, ღმერთმა ყველას დაიფაროს საციხოთ, ნამდვილად არავინ არ მემეტება, მაგრამ ბრუნდებიან თავიანთ ოჯახებში, შვილებთან, თავიანთ სახლში. ეს რატო არ მოხდა ჩემ შემთხვევაში, რატო არ შეიძლებოდა, რომ ჩემი შვილებიც გაზრდილიყვნენ სრულფასოვანი ადამიანები, დღეს ქონოდათ სამსახური და მოდით ასე თქვას არ ვაპირებდით, მაგრამ ამასაც ვიტყვი, რომ ყველა ადამიანს პატივს ვცემ, ვინცად მუშაობს, მაგრამ ჩემ მეუღლემაც, დათო გოგოშვილმაც, მეც, მისმა მეუღლემ გავაკეთეთ ის ყველაფერი, დღეს ჩემ შვილს არ მუშავა გლოვოს მომსახურებით. ეს ყველაფერი ხო ბავშვებზეც აისახება ფსიქიკაზე და მათ ამ ყველაფერზე, მაგრამ ცოცხლები ვართ და უძლებთ ამ ყველაფერს და ჩემი დღევანდელი მიზანი არის ნამდვილად ჩემი ოჯახის ღირსება და მინდა რომ სრულიად საქართველოს გაიგოს და ბევრმა ადამიანმა მოყვეს რა გადავიარეთ, რომ იცოდნენ, რომ ჯოჯოხეთი იყო მაშინ და დღეს არ არის ჯოჯოხეთი და ჩემი დაძინების პირველი ღამე იყო მაშინ, როდესაც ოცნება მოვიდა ხელისუფლებაში. ღამეს დავიძინე მე მშვიდად. მოდით ასე ვთქვათ, რომ თქვენი შვილები ნამდვილად, როგორც თქვენ თქვით, მესმის რომ დედას მეტი უნდა, არაფერი არ აქვთ მათ საიმისო, რომ თქვან, რომ არ არიან სრულფასოვნები, ისინი თუნდაც იმიტომ არ არიან ასეთები, რომ თქვენნაირი დედა ჰყავთ, ისინი არიან ჩვენი ქვეყნის საამაყო მოქალაქეები და მე თქვენს ოჯახს და თქვენ შვილებს, თქვენს მეუღლეს მადლობა, მაგრამ ძალიან რთულია ესეთ მამას უყუროთ დღეს ამ მდგომარეობაში, როგორიც არის. საუკეთესოს გისურვებთ და ჩვენ დავრჩებით თქვენთან კონტაქტზე, იმიტომ რომ თქვენი საქმე დასკვნაში სათანადოდ უნდა აისახოს და აქ ინფორმაციები დაგჭირდება. ჩვენ სწორედ იმ პირობებზე, რაც იყო მაშინ სასჯელ ახსულების სისტემაზე, ქსნის პენიტენციური დაწესებულებიდან უკვე მზად არის და ჩართვაზე გველოდება ერთი მსჯავრდებული, ამიტომ მას უნდა ვცეთ პატივი და გამოვაცხადოთ, მშვიდობებით ქალბატონ მარიამს და უღრმესი მადლობა და გისურვებთ წარმატებებს. მადლობა თქვენ